მცირე მიწიან ფერმერთა საგაზაფხულო სამუშაოების ხელსაწყობის პროექტი შეჩერდა. ჯარის სოფლის მეურნეობის სამინისტროს შეაცხადებენ, რომ აგრობარათების გადაცემის პროგრამა მიზნობრივი იყო და იგი მხოლოდ 2013-16 წლებს მოიცავდა. რეგიონის სოფლის მეურნეობის მინისტრი პროგრამის უპირატესობაზე და შედეგზე ამახვილებს ყურადღებას. ლაშა კომაღიძის თქმით, აგრობარათების სოფლის მეურნეობის განვითარებაში დადებითი წვლილი შეიტანა. აგრობარათების პროგრამა იყო მიზნობრივი პროგრამა, რომელიც 2013 წლიდან დაწყებული 2016 წლის ჩათვლით მიმდინარეობდა. როგორც ყველა პროგრამა, ეს ვერ იქნებოდა მუდმივი პროგრამა, მას ჰქონდა თავისი მიზნები, რომლებიც ალბათ შეესრულა ამ პროგრამამ. ეს იყო სტიმულირება ფერმერების იმისათვის, რომ ის დაუხნავი ფართობები, რომელიც იყო ჩვენ სოფლად რეგიონებში დახნილიყო, მოყვანილიყო მეტი პროდუქცია, მოყვანილიყო უკეთესი პროდუქცია. პროგრამამ საკუთარი თავი ამოწურა დღეიდან, ალბათ დავლოდებით იმ ეფექტს, რას ამ პროგრამამ მოიტანა. მე ვიტყოდი, რომ ეს არის ნამდვილად უთუო, ძალიან წინ გადადგმული ნამში და ძალიან სერიოზული პროგრამა ამ წლების განმავლობაში, რაც გაკეთდა, იმიტომ რომ ამ ნამდვილად დარგს მისცა ძალიან დიდი სტიმული და აი ეს ფართობები, რომელიც ამ პროგრამის შედეგად იქნა დახნული, ეს ფართობები ყველად ყვარ დაიხნა, შესაბამისად ამაზე მოყვანილი იქნა პროდუქცია და შესაბამისად ეს ეკეთე შევიდა, რა თქმა უნდა, ფერმერულ მეურნეობებში.